ჭაჭათა უერმა შესაძლოა უახლოეს დღეებში ფუნქციონირება შეწყვიტოს. ბათუმის გამწვანებისა და ლანდშაფტური დაგეგმარების სამსახურში აცხადებენ, რომ სამთრის პერიოდში ჭაჭათა უერთან ძირითადად ალკოჰოლზე დამოკიდებული ადამიანები იკრიბებიან და სასმელს მოიხმარენ. შეწყვეტის ხელმძღვანელობას დამოუკიდებლად ჩვენი სამსახური ვერანაირ შემთხვევაში ვერ მიიღებს, მაგრამ ჩვენი ინიციატივა არის, რომ ჭაჭის ანუ უფუნქციონოს და უსარგებლოს ხარჯვას აზრი არ აქვს. მიზეზი ძირითადად მოხმარებლები არიან ლოთები, ანუ ეგრეთ წოდებული ბომჟები, ანუ ძირითადი დანიშნულება აქვს, ბოთლებით მოდიან სახლში წაღების მიზნით, შემდგომ აქ მართავენ KP-ის ვარიანტს. თაუერის მოვლაპატრონობა ამავე უწყების ორმა თანამშრომელმა შეითავსა, მათი ყოველთვიური ანაზღაურება 8400 ლარს შეადგენს. ოჩამ ჟავანაძის განმარტებით ობიექტმა თავდაპირველი დანიშნულება ვერ გაამართლა. თავიდანვე მას ჰქონდა სარეკლამო ფუნქციის დანიშნულება საპირებლებს, ანუ კერძო კომპანიებს შეეძლოთ თავიანთი ბრენდების ჩამოსხმა და ამით აქციის პროპაგანდისა და რეკლამის გაწევა, რაც რეალობაში ვერ იქნა განხორციელებული. ჭაჭათაუერის მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობა ამბობს, რომ ბოლო პერიოდში თაუერთან ალკოჰოლის გამო მისული ტურისტები აღარ უნახავთ. უფრო მეტიც, ისინი ამბობენ, რომ კოშკი დიდი ხანია აღარ მუშაობს. მაგრამ მისი ის უკვე შეასრულა მისი მოვალეობა და მე მგონი ფუნქცია დაასრულა მაგით. როგორც ვიცი, ამ ეტაპზე ეს არ მუშაობს. საიდან გაქვთ ინფორმაცია? აღ შეიძლება დადგა სეირნო ფეხი დავდივარ და ანუ აქ ვერ ხედავთ მოქალაქეებს? არა, ვერ ხედავ. როგორც ვიცი, არ ფუნქციონირებს მოსახლეობა, არ დადეს, არა. მე რამდენადაც ვიცი, მოსახლეობა არ დადეს. ჭაჭათაუერის სპეციალური სახელმწიფო ტრანსფერიდან დაფინანსდა და მისი მშენებლობა ჯამში 1,502,306 ლარი დაჯდა. თაუერისთვის 4000 ლიტრი ალკოჰოლური სასმელი კერძო კომპანიამ ბათუმის მერიას უსასყიდლოდ გადასცა. მერიის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსის განმარტებით კოშკი სამომავლოდ ბათუმის ტურისტული ობიექტების მართვის სააგენტოს გადაეცემა. ჯაჭის მარაგი ჩვენ თავის დროზე განმოგვეცა ერთ-ერთი ალკოჰოლური სასმელების წარმოებელი კომპანიიდან. ეს მარაგი საკმარისი იქნება სავარაუდოდ მოაწლის ბოლომდე. სამომავლოდ ანუ ობიექტის სრულყოფილი ფუნქციონირების მიზნით მისი გადაცემა იგეგმება შპს-ს ბათუმის ტურისტული ობიექტების მართვის სააგენტოზე. ტერიტორია, რომელზეც ჭაჭათაუერია განთავსებული, კლავდავის საგანია. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს ბათუმის მერიისთვის ტერიტორია ჯერ არ გადაუცია. რაბედიელის აღნიშნულ ობიექტს და როგორ გააგრძელებს სამომავლოდ კოშკი ფუნქციონირებას, პასუხის მისაღებად მაცნე მთელი დღის განმავლობაში უწყებიდან კომენტარის მოპოვებას ცდილობდა. დაპირების მიუხედავად საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა თამარ დიასამიძემ კომპეტენტურ პირთან ვერ დაგვაკავშირა.